გადავდივართ ვიკა კალანდიას არაჩვეულებრივ რუბრიკაზე, მართლაც არაჩვეულებრივ სტუმარი ყავს დღეს მას, შვენიერი მომხიბვლელი ეთო მიგრიაული, მოდელი და გთხოვთ ჩართოთ პირი. დღეს ჩემი რუბრიკის სტუმარია ქართული სამოდელო ინდუსტრიის გამორჩეული სახე ეთო მიგრიაული. ეთო, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალე ჩვენთვის. მოგესალმებით, პირიქით, მადლობა თქვენ რომ მეწყვით. 2020 წლის სექტემბერში ვალენტინას 2021 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექციის ჩვენებაზე გამოხედი. მალევე ემილიო პუჩის კოლექციის მოკლემეტრაჟიან ფილმში გამოჩნდი. საოცრად ჰარმონიული ესთეტიკის მქონე სურათებში სულ არიბა, სადაც ხუთი მოდელი მონაწილეობს, ერთ-ერთი შენ ხარ. ყოველდღი წარმატება შენ შემთხვევაში კიდევ უფრო დიდი ტრიუმფი მოაქვს. როგორ ფიქრობ, მოტივაციის თვალსაზრისით, როგორ მოქმედებს ეს ყველაფერი შენზე? ზოგადად გადაღებები მეხმარება, რომ ვიყო უფრო თავდაჯერებული, ვიყო ძლიერი და გავაკეთო ჩემი მაქსიმუმი და შემდეგ ეს მოტივაცია უფრო კონცენტრირებულს ხდის ჩემი სფეროს მიმართ და ხვდები, რომ ყოველი გადაღების შემდეგ რაღაც ახალი შევიძინე, რაღაც ახალი ვისწავლე, უფრო მეტ ადამიანი გავიცანი, რომლებიც დამეხმარნენ რაღაც გარკვეულ ასპექტებში დამხმარებოდნენ, რომ უფრო თქვათ კარგად გამოსულიყავი, რაღაც მეტი რამ გამეკეთებინა. ეთო, რამდენად საინტერესო იყო შენთვის მოკლემეტრაჟიან ფილმზე მუშაობა? ეს იყო ჩემი პირველი გამოცდილება, როცა მივიღე მოკლემეტრაჟიან ფილმში მონაწილეობა. თვითონ რეჟისორმა აგვიხსნა სიტუაცია, როგორი უნდა ყოფილიყო. მე უნდა ყოფილიყავი ინტროვერტი, თამამი, ხოლო მეორე მთავარი როლის შემსრულებელი ადამიანი უნდა ყოფილიყო ექსტროვერტი. უნდა რომ დაებალანსებინა ჩვენი პერსონაჟები და გამოეხატა თვითონ ჩვენი ემოციები, თუნდაც იმ სირბილით, იმ ფიქრებით, ნაც მიმიკებით. პირველ გამოცდილებას როგორ გაიხსენებდი? აი, როდესაც გითხრეს, რომ ვალენტინოს კოლექცია უნდა წარგეთქინა შენ. პირველად ვალენტინოზე რომ დამამტკიცეს ჩვენებისთვის, იყო ჩემთვის დაუჯერებელი, რადგან ეს იქნებოდა ჩემი პირველი ჩვენება. როცა მივედი, შევხვდი პიერ პაულოს, ეს ესთეტიკა, ეს მუსიკა, თვითონ სივრცე, სადაც ეს ჩვენება ჩატარდა, ეს იყო წარმოუდგენელი ემოციებით სავსე პროცესი. მნიშვნელოვანია აი გასვლის დროს როგორი ლუკი გაცვია. შენ შემდეგ უნდა შექმნა პერსონაჟი, რომელიც თუნდაც აი ამ ლუკს ჩაიცვამდა. შენ უნდა გაძლიერდე იმ წამს ემოციურად, თვითონ მაყურებელს, ვინც იგზის, აჩვენა ეს ლუკი და ის პერსონაჟი, რომელიც თქვათ აი ამას ჩაიცვამს. ზუსტად ამიტომ არის საინტერესო ეს ფერო ძალიან. გასულ წელს ვოგისა და ვინფერის შემდეგ კიდევ ერთი ძალიან პრესტიჟული გამოცემა დაინტერესდა შენით. გადაგიღეს ელის გარეკანისთვის. მოდი გაიხსენე მუშაობის პროცესი. ეს გადაღება ჩატარდა იტალიის ერთ-ერთ სოფელში და თვითონ ეს სახლი იყო ფოტოგრაფის და შემეკრის გარემო ისეთი, სადაც თავს ვგრძნობი კომფორტულად და მათთვის უკვე მნიშვნელოვანი იყო შემდეგ, რომ ყოფილიყავი ბუნებრივი, რეალური ემოციებიდან წამოსული მიმიკები მიმეღო და უბრალოდ შემეგრძნა ის გარემო, სადაც ვიმყოფებოდი. ეთო, ახლა ხან გამოხედი გუჩის ჩვენებაზე და მალევე გადაკიღეს გუჩის სამკაულების ახალ კამპანიაში. მოდი მომიყევი, როგორ აღმოგაჩინეს და როგორ შედგა თქვენი თანამშრომლობა. რეალურად ჩემ დაინტერესდნენ გუჩის ჩვენების შემდეგ და ეს გადაღება ჩატარდა ქალაქ გარეთ, იტალიაში. ძალიან საინტერესო იყო თვითონ გადაღების პროცესი, ამ ადამიანებთან ურთიერთობა, კომუნიკაცია. ფოტოგრაფიც ძალიან კარგად მეპყრობოდა და ვცდილობდი გაგვიზიარებინა ერთმანეთთან ჩვენი ემოციები და შევგექნა ერთად რაიმე საინტერესო. შენთვის რამდენად მნიშვნელოვანია დამოუკიდებლობა და როგორ ფიქრობ ამ კუთხით, რა გასწავლა შენმა პროფესიამ? ყოველთვის ვცდილობდი რომ ყოფილიყავი დამოუკიდებელი, მაგრამ ამ სფერომ დამანახა საკუთარი თავი უფრო სხვა მხრივ, ვიდრე მანამდე ვიცნობდი. თან როდესაც ხარ მარტო წასული, გიწევს, გაუმკლავდე ყველაფერს მარტო. იყო ან საკუთარი თავის ფსიქოლოგი, მასწავლებელი, საერთოდ ყველაფერი და ეს ხდის უფრო მეტად დამოუკიდებელს. და როგორ ფიქრობ, კიდევ რა თვისებებია საჭირო იმისთვის, რომ ამ სფეროში თავი დაიმკვიდრო? რაცა უნდა ძლიერი იყო, თავდაჯერებული იყო, ან დამოუკიდებელი იყო, თუ პირველ დრო ჩადიხარ საზღვარგარეთ და უკვე იწყებ მუშაობას, იქ სხვანაირი სიცილიერე გჭირდება, სხვანაირი თავდაჯერებულობა გჭირდება და ამ ყველაფერს ნელ-ნელა სწავლობ და არა მხოლოდ ეს. უნდა იყო მსახიობი, მაგრამ სამსახიობო სფეროში უკვე შემდეგ იწყებ გათვითცნობიერებას და
ამ ყველაფერს ნელ-ნელას წავალობა, ამიტომ როდესაც ხარ მოდელი, გჭირდება ბევრი ისეთი თვისება, რაც მანამდე შენთვის უცნობია, მაგრამ შემდეგ უკვე ყველაფერს ეჩვევი, სწავლობ და ვითარდები. აი, უნდა იყო მსახიობიო ახსენე. რას გულისხმობ ამაში? როდესაც ხარ სეტზე, შენ არ ხარ უბრალოდ მოდელი და ცდილობ შექმნა პერსონაჟები და ეს პერსონაჟები გააცოცხლო. ფოტოგრაფი როდესაც გეუბნება, რომ აი მჭირდება პერსონაჟი, რომელიც მოირკებს თუნდაც აი ამ ლუქს, არის მხიარული, ემოციებით სავსე, შენ უნდა გახდე ეს პერსონაჟი. და რა სირთულეები დგას შენი საქმიანობის უკან? ხადია, ეს ყველაფერი ძალიან დიდ შრომას და ძალისხმევას მოითხოვს, რადგან ძალიან დიდი კონკურენცია. შენ როგორ უმკლავდები ამ სტრესს და გამოწვევებს? ეს ფერო რეალურად ყველასთვის მარტივი ჩანს და არ არიან ინფორმირებულები, რამდენად რთული შეიძლება აღმოჩნდეს. ჩვენ გვიწევს ყოველთვის ფრენა, ეს რა თქმა უნდა ორგანიზებს მოქმედებს. თვითონ კასტინგზე რომ მიდიხარ, შეიძლება 3 საათის განმავლობაში გარეთ იდგეს სიცივეში და ეს რიგიც ნელა მიდიოდეს და კასტინგზე შესვლის დროს შესაძლოა არც მოგესალმონ, არც არაფერი არ გითხრა და გამობრუნდა 2 წუთში უკან, როდესაც ამდენი ხანი ელოდებოდი თქვა. ყოველთვის ვცდილობ ხოლმე, რომ ჩემი ემოციები გადავიტანო ტილოზე და ეს მეხმარება ჩემი ემოციების დაბალანსებაში. გიწევს ბევრ ამაზე უარის თქმა, თუნდაც არ უნდა გაათენო ღამე, თუნდა იყო ყოველთვის ფორმაში. ასევე სტრესი არ უნდა გეტყობოდეს სახეზე. უნდა შეეცადო შენი ემოციები არ გადმოიტანო თუნდაც გადაღების დროს. ვერ დაგეგმავ ესე ვერასდროს ვერაფერს, სათუნდაც ადმე წასვლას დასასვენებლად, რადგან არასდროს არ იცი ვისთან მოგიწევს თანამშრომლობა, რომელიმე დღე შეიძლება იმ დღეებში დაემთხვეს, როცა შენ გაქვს რაღაც დაგეგმილი. ასევე რთული არის თვითონ ამდენ ადამიანთან კომუნიკაცია. ეს რატომღაც ყველას მარტივი გონია, მაგრამ რეალურად არ არის, ოდესაც მთელი დღის განმავლობაში უამრავ ადამიანთან გაქვს შეხება, ისინი გეხებიან, ესეც რაღაც მხრივ გამახიზიანებელი არის. როდესაც ხარ მოდელი, უნდა გაუმკლავდე ნებისმიერ რთულ სიტუაციას, რადგან თუ ვერ გაუმკლავდები, ამ სფეროში ვერც გაჩერდები. ეს მოითხოვს თავგანწირვას, თუნდაც ემოციურად გასიძლიერეს და ყოველთვის უნდა შეეცადო, რომ საკუთარ თავზე იმუშაო და რაღაც რთულ სიტუაციაში რაღაც ნათელი წერტილი იპოვნო. ეთო, როგორც ვიცი, შენი ჯერჯერობით ბოლო პროექტი იყო ლონდონში დოლჩე და გაბანას გადაღება, კერძოდ მაკიაჟის კამპანია. მოდი მომიყევი, როგორი იყო გადაღების პროცესი, როგორ აღმოგაჩინეს? ყველაფერი მაინტერესებს. სააგენტო მომწერა, რომ ექნებოდა კასტინგი, მაგრამ ეს დაყოფილიყო ონლაინ და მთხოვეს, რომ ჩამეწერა ვიდეო, რომელიმე ჩემს საყვარელ კომპოზიციასთან თანხლებით და უნდა მეცეკვა. და ზუსტად აი ამის შემდეგ დამტკიცდა ჩემი მონაწილეობა დოლჩე გაბანას კემპეინში. აი, როგორ ფიქრობ, კასტინგზე ყველაზე დიდ ყურადღებას რას აქცევენ და რამდენად მნიშვნელოვანია პიროვნულობა? როდესაც კასტინგზე მიდიხარ, იქ გვხვდება უამრავი მოდელი, რა თქმა უნდა, ყველარი ძალიან ლამაზი და შესაბამისად სად გარეგნობას აღარ აქცევენ იმდენ ყურადღებას, როგორც პიროვნულობას. და თუნდაც ის რა ჰობი გაქვს, რის გაკეთება შეგიძლია. ამიტომ რომ გარეგნობით შეიძლება იყო ძალიან ლამაზი, მაგრამ თვითონ სეტზე შენ ვერ მოახდინო შთაბეჭდილება და ვერ გააკეთო ის, რისი მოთხოვნაც მათ აქვთ. თუნდაც სიმღერა უნდა შეგეძლოს, უნდა შეგეძლოს ცეკვა. ხარ აი ამ ყოველფერს აქცევენ დიდ ყურადღებას, რამდენად საინტერესო ადამიანი ხარ, რა ჰობი გაქვს, რას აკეთებ თავისუფალ დროს. რა თქმა უნდა, დრო არის ცირე, რო ეს ყოველფერი აჩვენო, მაგრამ ფიქრობ, რომ შედიხარ, ეს ყველაფერი უბრალოდ ჩანს. შენი პიროვნულობა გამოიხატება თვითონ შესვლით, მათთან რაღაც აი 5 წუთიანი საუბრით. ეთო, შენ ხარ პირველი ქართველი მოდელი, რომელმაც ლონდონში მოღვაწე ძალიან წარმატებულ დიზაინერთან, დავით კომახიძესთან ითანამშრომლა. მოდი მომიყევი, როგორ აგირჩიეს და როგორი იყო ზოგადად მასთან თანამშრომლობა? ხა
castings რომ მივედი, ეს casting-ი ტარდებოდა ჩვენებისთვის და ასევე lookbook-ისთვის. Და მისვლისთანავე რომ შევედი, მკითხა ჩემი სახელი და გვარი და რა გავიცი პასუხი, მკითხა საქართველოდან მიყავით თუ არა და რომ გაიგო, მაშინ მე მითხრა რომ პირველი გოგო ვიქნებოდი, რომელიც არის საქართველოდან და მასთან ითანამშრომლებდა. Მე საუბრობ იმის შესახებ, რომ ცდილობს საერთოდ უფრო მასკულინური გოგოები ჩვენებისთვის, რადგან შეიქმნა კონტრასტი კაბებსა და მოდელებს შორის. Შემდეგ ამას უკვე მოყვა ფიტინგი და უკვე დამტკიცებული ვიყავი შემდეგ და მოეწყო გადაღება. Ეთო მომიყევი როგორია შენი სამომავლო გეგმები და რა მიზნები გაქვს სამოდელო ბიზნეს მიღმა, როგორც ვიცი შენი ინტერესები ხელოვნებას უკავშირდება. კი მართალია, ხელოვნებას უკავშირდება. სხვადასხვაშორის დავიწყე ხატვა ზოგადად იაპონიაში, როდესაც პირველად ჩავდი ტოკიოში. ბავშვობაში ხატავდი, მაგრამ არ ხატავდი ჩემს რეალურ ემოციებს, უბრალოდ ვცდილობდი რომელიმე მხატვრისთვის მიმებაცა და გადმომეტანა ეს ნახატი. Მაგრამ ახლა ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემი ემოციები ზუსტად და გარკვეულად გადმოვიტანო. Ტილოზე რაც მეხმარება რაღაც გარკვეული პერიოდების გახსენებაში. Ფიქრობ, არ უნდა შემოიფარგლოს ადამიანი მხოლოდ ერთი სფეროთი, უნდა განვითარდეს ყოველთვის. Სურს ჩაუბარო გრაფიკულ დიზაინზე, რაც დამეხმარება საკუთარი თავის რეალიზებაში. Და როგორც ვიცი, შენი ერთ-ერთი ჰობი არის პოლო დენსი, ძელზე აკრობატიკა ხო ასეა? კი, კი. მოდი ახლა იქ წავიდეთ და ჩავწეროთ ბლიც კითხვები. წავედით. მოვედით ერთხელში ტატასთან, ტატა პირველში ძალიან დიდი მადლობა რომ მოიცალეთ ჩვენთვის. მაინტერესებს როგორი მოსწავლეა ეთო? დარწმუნებული ვარ ძალიან კარგი ხო ასე? მართლა ძალიან კარგი მოსწავლე არის. ყველაფერს კარგად ითვისებს, თანაც არ ხტება რაღაც ცილეთებს რომ არამე ძართვის გაკეთება მინდა. პირიქით, წნარად მშვიდად ითვისებს რასაც ვეუბნები და შესანიშნავი პროგრესი აქვს. კარგი, ახლა მეც მინდა რომ ვცადო, ვეცდები გავიმეორო და ჩავწეროთ თან ბლიც კითხვები, კარგი? ბრენდი რომელთან თანამშრომლობაზეც ცოცნებობ? ალბათ ყველაზე მეტად პრადასთან მინდა თანამშრომლობა. რადგან პრადა თვითონ როგორც ბრენდი ჩემთან ძალიან ახლოს არის ემოციურად. ბოლო პერიოდში ყველაზე დიდი შთაბეჭდილება ვინ ან რა მოახდინა? სხვადასხვაშორის ყველაზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ლონდონში ერთ-ერთმა გამოფენამ, რომელსაც ერქვა Freeze Masters, სადაც იყო წარმოდგენილი უამრავი მხატვრის ნამუშევრები და კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ ადამიანის შესაძლებლობები არის უსაზღვრო. როცა საქართველოში არ ხარ, ყველაზე მეტად რა გენატრება? ყველაზე მეტად მენატრება ჩემი ოჯახი, რა თქმა უნდა, ჩემი მეგობრები და ჩემი სახლი. Espera lo que te duele mientras tanto lucha por lo que quieres valora lo que tú tienes ნივთი რომლის გარეშე სახლიდან არ გადიხარ? არ გავდივარ არასდროს სათვალის გარეშე და ყურსასმენის გარეშე. მითხარი მაშინ ბოლო პერიოდში ამოჩემებული სიმღერა და შენ ცხოვრებას როგორ ფიქრობ, რომელი საუნდტრეკი მოხდებოდა? ბავშვობიდან მოქვს ამოჩემებული ერთი კომპოზიცია, Radiohead-ის I Will და რეალურად ახლაც ჩემი ერთ-ერთი საყვარელი კომპოზიცია არის და ჩემი ცხოვრების საუნდტრეკად ალბათ Pink Floyd-ის Julia Dreams ავირჩევდი. Თუ არის რამე, რასაც არასოდეს არ ჩაიცმე? ალბათ ყველაზე ნაკლებად, რაც მომწონს არის უგები. საყვარელი ფილმი და სერიალი მითხარი, რომელსაც მირჩევდი? ჩემთვის ნომერ პირველი სერიალი არის Soprano. ერთ-ერთი საუკეთესო სერიალი არის, რადგან ვინც უყურებს, ყოველს შეუძლია საკუთარი პერსონაჟის პოვნა ამ სერიალში და გასწავლის რომ აი კომპლექსებიდან გამომდინარეობს თითქმის ყველანაირი ქმედება. სამი ხასიათის თვისება, რომელსაც ყველაზე მეტად აფასებ ადამიანში? ერთგულება პირველ რიგში, მოსმენის უნარი და ვაფასებ ყოველთვის ის ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ პირდაპირ გითხრან სათქმელი და იყვნენ უბრალოდ შინაგანად თავისუფლები. ეთო, ფანტასტიკური გოგო ხარ, ძალიან დიდი მადლობა, რომ ამდენი დრო დამითმე. ძალიან ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ, ტატა, უხმესი მადლობა, რომ დრო დაგვითმე ასევე შენს. მოდი დავემშვიდობოთ ჩვენს მაყურებელს, თან კიდევ რამოდენიმე მეილით მასწავლე. მე კი შეგხვდებით კვირას.